მოგესალმები, ანა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. პრინციპში მხოლოდ სოფლის მეურნეობის მინისტრი არ არის, გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრია და პირველი შეკითხვა სწორედ ბატონ ლევანთან ამ მიმართულებით მექნება. მოგესალმებით ბატონო ლევან, ძალიან დიდი მადლობა ეთერში მობრძანებისთვის. და ელემენტური შეკითხვაც ესეთი იქნება. მას შემდეგ რაც გარემოს სამინისტრო და სოფლის მეურნეობის სამინისტრო გაერთიანდა, პრინციპში ჩვენ გაგვიჩნდა განცდა, რომ რაღაცა სოფლის მეურნეობა ყურადღების მიღმა დარჩა. და პირველი შეკითხვა სწორედ ეს არის, იმიტომ ძალიან ბევრს საუბრობენ, რამდენად სწორი იყო გადაწყვეტილება ამ ორი სამინისტროს შერწყმის, როდესაც სოფლიოში პრიორიტეტი გარემოს დაცვა არის, საქართველოს ამ დღის წესრიგშია და სოფლის მეურნეობაც ასევე პრიორიტეტია სოფლიოსთვისაც და რა თქმა უნდა ჩვენი ხელისუფლებისთვისაც. რამდენად სწორი იყო ეს გადაწყვეტილება, თქვენი მოსაზრება მაინტერესებს ამაზე. პირველ რიგში ძალიან დიდ მადლობას გიხდით ნინო გადაცემაში მოწვევისთვის. მე მინდა მივესალმოთ ჩვენს ტელემაყურებელს და პირველ თქვენს კითხვას რომ დაუბრუნდეთ, მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება მიიღო ქვეყანამ, როდესაც ორი ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება ერთად ერთ სამინისტროში მოაქცია. ეს რა თქმა უნდა მარტივი არ არის, თუმცა არც საქართველოა გამონაკლისი პირველი ქვეყანა ჩვენ არ ვართ, ბევრმა ქვეყანამ ასეთი მიმართულება აირჩია, მათ შორის ძალიან განვითარებული ევროპული ქვეყნები დღეს ახდენენ მთავრობის უფრო კონსოლიდაციას და შერწყმა რამდენიმე სამინისტროების არ არის გასაკვირი, მათ შორის ერთ ბლოკში მოქცევა გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მიმართულების. ამას თავისი ლოგიკა გააჩნია, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ სოფლის მეურნეობა თქვენი ცით გარემოზე ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ზემოქმედების ელემენტია და თუ სწორად განვავითარებთ სოფლის მეურნეობას, განვითარების პრინციპებზე დაფუძნებით, ალბათ უფრო მდგრად სოფლის მეურნეობას მივიღებთ გრძელვადიან პერსპექტივაში და ის რაც ჩვენი მთავარი ამოცანა რომ ვიყოთ კონკურენტუნარიანები, ვფიქრობ, რომ გრძელვადიან პერსპექტივაში კიდევ უფრო კონკურენტუნარიანები ვიქნებით, თუ მწვანე ეკონომიკის პრინციპებს დაეფუძნება ჩვენი ეკონომიკა, მათ შორის სოფლის მეურნეობაც. სწორედ ეს იყო ალბათ мотиваცია, როდესაც მთავრობაში იყო მსჯელობა და გადაწყდა, რომ სამინისტროების ასეთი ფორმით შერწყმა მომხდარიყო. რაც შეეხება საკითხს, რა თქმა უნდა, იყო გარკვეული კითხვები, როგორც გარემოს დამცველებში, ისე სასოფლო-სამეურნეო სექტორის წარმომადგენლებში, რამდენად მათ მიმართულებას სათანადო ყურადღება ექნებოდა ერთი გაერთიანებული სამინისტროს ფარგლებში და ალბათ ჩვენ საქმით უნდა დავამტკიცოთ ეს, ცოტა ადრე ალბათ საუბარი ამაზე, მაგრამ ვფიქრობ, რომ ერთი წლის თავზე ჩვენ გვექნება შედეგების შეჯამების საშუალება, იმის ჩვენების საშუალება, თუ გაერთიანების შედეგად რა მივიღეთ და ვფიქრობ, რომ ძალიან კარგ რაღაცებს ვიღებთ, მათ შორის კლიმატზე ადაპტირებული სოფლის მეურნეობის პროგრამების დამუშავების განვითარების კუთხით, მათ შორის იმ კუთხით, რომ ჩვენ ხელი მიგვიწვდება ისეთ ინფორმაციაზე, რაც პრინციპში ძალიან რთული იყო ორი ცალკეული სამინისტროს შემთხვევაში. კომუნიკაციაც ვერ იყო სათანადო, ესეც უნდა ვაღიაროთ. და კარგი координация იყოს მთავრობის სტრუქტურებს შორის, ეხლა რა თქმა უნდა ვერ შეედრება, როცა ერთიანი სისტემის, ერთი სტრუქტურის ნაწილია ეს და ამ შემთხვევაში ჩვენ გვინდა რომ გამოვიყენოთ ის ბუნებრივი რესურსები, მათ შორის სოფლის მეურნეობის მიმართულების განვითარებისათვის, ოღონდ რა თქმა უნდა მდგრადობის პრინციპის გათვალისწინებით, ეს უკავშირდება ჩვენ წყლის რესურსებს, ეს უკავშირდება ნიადაგს, ეს უკავშირდება ჩვენ სატყეო რესურსებს და ასე შემდეგ, რომელიც ძალიან დიდია, ძალიან ბიომრავალფეროვნებით საქართველოს მართლაც გამოირჩევა და ეს არის შესაძლებლობები საქართველოში სოფლის მეურნეობის სხვადასხვა ძალიან კონკურენტული მიმართულებების განვითარებისათვის და ზუსტად ამაზე მუშაობს სამინისტრო, რომ ეს მიმართულებები ჩაერთოს სოფლის მეურნეობის განვითარების დღის წესრიგში. პრინციპში ბატონებად თქვენ ვარ ყოფილიყავთ ახლა გარემოს დაცვის მინისტრი, ანუ გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრის პოზიციაზე გამიჭირდებოდა ჩემ ეთერში ამ შეკითხვის დასმა. ძალიან ბევრი რამ ნახე სოციალურ ქსელში, ძალიან დიდი ინტერესი იყო, სწორედ გარემოს დაცვას უკავშირდება ბატონი ბიძინა ივანიშვილის ხეების გადადგმა, გადმოდგმის საკითხი და ხშირად გვსმენია, რომ იგივე გზები ფართოვდება, ეს გარემოზე გზეგავლენას ახდენს, მით უმეტეს რომ აი ხეების ესე ვთქვათ გადატანა ხდება. თქვენი პოზიცია როგორი არის, იმიტომ რომ მე მესმის რომ ეს შეკითხვა ძალიან ესეთი არის, მწარეც არის და მტკივნეულიც არის ერთის მხრივ, თუმცა ძალიან დიდი ინტერესი იწვევს, იმიტომ რომ ჩვენ არაერთი ასე ვთქვათ სოციალური ქსელიდან კრიტიკაც გვინახავს ჩვენი მოსახლეობის, იგივე გარემოს დამცველების, რომ აი რამდენად სწორი არის და რამდენად ღირებული თემა არის სწორედ აი ამ ხეების გადატანა, გადმოტანა, როდესაც იგივე მწვანე ეკონომიკა და პრიორიტეტია ქვეყნისთვის გარემოს დაცვა. გმადლობთ ნინო, მე ვფიქრობ, რომ უფრო გულდა
არასაწყვეტია, რომ ასეთი კითხვები ზოგადად ისმის, თუმცა არ მგონია, რომ ეს საზოგადოებაში აქტუალური იყოს, უფრო ეს არის მართული პროცესები, მე ვფიქრობ მიკერძოებული მედია საშუალებების, რომელსაც აქვს ცდილობა, რომ მოსახლეობა შეცდომაში შეიყვანოს, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ მოსახლეობის შეცდომაში შეყვანა ასე მარტივი არ არის, იმიტომ რომ მოსახლეობა ხედავს იმას, რაც ფაქტია. ფაქტი რა არის? ფაქტი ის არის, რომ ჩვენ ქვეყანაში მორიგი ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი კეთდება ბატონი ბიზნეს ქველმოქმედებით და ესეთი არაერთის მოწმე ვართ საქართველოს რუკარო წარმოვიდგინოთ აი ესეთი მნიშვნელოვანი ღირსშესანიშნაობები პარკები, მიზიდულობის ცენტრები, გასართობი ცენტრები, საკონცერტო დარბაზები და ასე შემდეგ რომ რისი ფუფუნებად სამწუხაროდ ჩვენს ქვეყანას სახელმწიფოს არ გააჩნია და თავისით არ შეიქმნებოდა ბატონი ბიზნეს მეცენატობით მართლაც იქნა და ასეთი მნიშვნელოვანი ცენტრი დენდროლოგიური პარკი იქნება საქართველოში და როდესაც საუბარია ასეთ ეკოლოგიურ რაღაცა ზონის თუ მიზიდულობის რაღაც ახალ ცენტრზე ამის წარმოქმნაზე ნუ მე ვფიქრობ უბრალოდ აბსურდულია რომ ეს პროცესი ზემოქმედებდეს გარემოზე ნეგატიურად ანუ ჩვენ ფაქტურად ბუნების ახალ ძეგლს ვქმნით და ამით შეიძლება ბუნებაზე ნეგატიური ზემოქმედება გქონდეს ნუ წარმოუდგენელია ყველაფერი არის კანონმდებლობის შესაბამისად და მე მიადვილდება ამაზე საუბარი როგორც გარემოს დაცვის მაგიტო დაგისვით ეს შეგიტყვათ რომ მე დავსავდი სხვა შემთხვევაში ეს მართლა შეიძლება ჩემთვის ყოფილიყო კრიტიკული და მწვავე შეკითხვა და მაგრამ ეს ასე არ არის იმიტომ რომ ყველაფერი ხდება კანონის ფარგლებში და მეტიც ეს მარტო კანონის ფარგლებში კი არ ხდება და ჩვენ ვიღებთ რაღაც ახალ მიზიდულობის ცენტრს ქვეყანაში საინტერესო დენდროლოგიურ პარკს რომელიც მარტო ქვეყნის მოქალაქეებისთვის არა მაგრამ ვიზიტორებისთვისაც იქნება ძალიან საინტერესო არამედ ეს ამ პროცესში არის ძალიან დიდი სოციალური და ეკონომიკური ეფექტის მომტანი პროცესი იმიტომ რომ ამ პროცესში საქართველოში კერძო კომპანიები რომლებიც არიან გადატანის პროცესში თავიანთ შესაძლებლობებს ზრდიან სპეცტექნიკა შემოდის რომელიც ქვეყნის სხვადასხვა ინფრასტრუქტურულ პროექტში მომავალ შეიძლება გამოყენებული იყოს მრავალი მილიონი ლარი იხარჯება ფონდის მიერ იმისთვის რომ მოწესრიგდეს საგზაო თუ საკომუნიკაციო ინფრასტრუქტურა იმ ადგილებში საიდანაც ხდება ეს გადატანა და შესაბამისად მოსახლეობა იღებს ძალიან მნიშვნელოვან საზოგადო სარგებელს აქედან გარდა იმისა რომ ეს ხეები ესეც არ დაგვაუწყდეს ხშირ შემთხვევაში არის კერძო საკუთრება და მოსახლეობა იღებს ძალიან დიდ პირად სარგებელსაც ამ ხეების გაყიდვის შედეგად. ესე რომ იმის წარმოჩენა რომ აქ რამე ცუდი ხდება, სამწუხაროდ რომ ხდება ასეთი რაღაცის წარმოჩენა, მაგრამ საბედნიეროდ ამის კომუნიკაცია ვერ არის ეფექტური მიკერძოებული საშუალებების მიერ და მოსახლეობას ამის ნამდვილად არ ჯერა, ისე როგორც არ ჯერა სხვა პროექტების დისკრედიტაციის მცდელობისას, როდესაც ჩვენ გავგვიგია რომ დავუშვათ საკონცერტო დარბაზი იმიტომ აშენდა და გადაეცა სახელმწიფოს რომ მისის შენახვა ძვირიჯდებოდა და ასეთი აბსურდული რაღაცები ჩვენ სექტორში ალბათ გავიხსენებ ძალიან კარგ მაგალითს იცით რომ ქართული ვაზის გენოფონდი ბატონმა ბიძინემ გადაარჩინა და ეს არის უნიკალური ალბათ განვითარების წყარო მეღვინეობის დარგისათვის ჯიღაურას მეურნეობაზე მაქვს საუბარი რომელიც ყველა ფერმერმა ძალიან კარგად იცის და საქართველოში ეს აგრობიომრავალფეროვნების მთავარი ცენტრია და ჩვენ გვაქვს საშუალება რომ ფაქტიურად გადაშენების პირას ყოფი ჯიშები დაუბრუნოთ სიცოცხლეს ამაზეც ასეთი საუბარი იყო რომ ეს ვაზის მეურნეობა პრინციპში დიდი კოლექცია და OIV-ის მიერ ეს კოლექცია ითვლება როგორც საუკეთესო კოლექციად მსოფლიოში იმიტომ გადაეცა სახელმწიფოს ბატონი ბიძინას მიერ რომ მისი შენახვა ძვირიჯდებოდა და ასე შემდეგ მრავალმილიონიანი პროექტები რომელიც ბატონი ბიძინას დაფინანსებით საქართველოში ხორციელდება მერე სახელმწიფო ამას იღებს უსასყიდლოდ და საჩუქრად და სამწუხაროდ სახელმწიფოს არ აქვს რესურსი თვითონ გაეკეთებინა ასეთი რაღაცები მადლიერების ნაცვლად ჩვენ გვესმის ასეთი პროექტების დისკრედიტაციის მცდელობა მაგრამ მართლა კიდევ გავიმეორებ რომ ეს მცდელობა მცდელობად რჩება და მოსახლეობა მოწმეა იმის რაც რეალურად ხდება ქვეყანაში ასე რომ ამაზე ბატონ ბიძინასაც ქონა თავის ინტერვიუში საუბარი მაგრამ მე ვფიქრობ უხერხულია კაცი რომელიც ამხელა ქველმოქმედებას ჩადის ვასაუბროთ თავის მიერ გაკეთებულ კეთილ საქმეებზე პრინციპში მეც ისე გამომივიდა რომ პირველ რიგში შეკითხო გარემოს დაცვა სოფლის მეურნეობა ის ყურადღების მიღმა დავტოვე მესამე თემა პრინციპში რა ძალიან მნიშვნელოვანი არის სუბსიდიები რომლებიც იცით რომ ჩვენ პრინციპში წინააღმდეგი ვიყავით და ვთვლით რომ სუბსიდია არ არის კარგი მექანიზმი ქვეყნის ეკონომიკის განვითარებისთვის ვიცი რომ ატმის პროექტმა კარგად ჩაიარა იმიტომ რომ ძალიან ბევრი ფერმერის გამსმენია რომ ექსპორტი გაიზარდა და სარფიანი წელი იყო მათთვის თუმცა ვიცით რომ ზე სუბსიდია აღარ იქნება.
აი ამ მიმართულებით რატომ მიიღეთ ეს გადაწყვეტილება, იმიტომ რომ პრინციპში პირველი პრეცედენტია, როდესაც უკვე ნელ-ნელა სახელმწიფო სუბსიდიიდან გამოდის და სუბსიდიას რა ჩაანაცვლებს, ანუ რა მექანიზმი ჩაანაცვლება და როგორი ხელშემწყობი პროექტები იქნება, ალბათ ეს არის ახლა ყველაზე საინტერესო ფერმერებისთვის. პირველ რიგში ვისარგებლებ ეთერით და შემთხვევით, რომ მადლობა გადაგიხადოთ თქვენ და ფერმერთა ასოციაციას იმ მხარდაჭერისათვის, რომელიც ჩვენ გვაქვს ჩვენი პოლიტიკის გატარებისას. ფაქტიურად იშვიათი შემთხვევა ალბათ სოფლიო პრაქტიკას რომ გადავხედოთ, როდესაც ფერმერთა გაერთიანება მხარს უჭერს სახელმწიფოს იმ ნაწილში, რომ მოდი სუბსიდიიდან გავიდეთ და უფრო მდგრადი, უფრო გრძელვადიანი, უფრო კონკურენტუნარიანი მეურნეობა შევქმნათ სოფლის მიმართულებით და ეს მართლაც ვფიქრობ, რომ უპრეცედენტო მხარდაჭერაა თქვენი მხრიდან და ამისთვის მადლობა, იმიტომ რომ კომუნიკაციაში ჩვენ უნდა გავაერთიანოთ ძალები, სხვა შემთხვევაში ძალიან რთულია რომ ფერმერთა საზოგადოება დავარწმუნოთ იმაში, რა არის უფრო მდგრადი, რა არის გრძელვადიანად სწორი. რა თქმა უნდა, დახმარებები სახელმწიფოს მხრიდან უნდა იყოს სექტორის განვითარებას ყველგან არსებობს და ჩვენ გვინდა სწრაფი განვითარება, თავისთავად რაღაცეები მიღწევადია, მაგრამ ჩვენი ჩარევით გვინდა რომ სწრაფად მივახციოთ ამას. ამიტომ დახმარების ინსტრუმენტები სხვადასხვა არსებობს, სახელმწიფოს სხვადასხვა ინსტრუმენტი აქვს. რაც შეეხება პირდაპირ ფასის სუბსიდია, ჩვენც მიგვაჩნია რომ ეს სწორი არ არის, ჩვენ საუბრობთ რომ მემკვიდრეობით მიღებული პროცესია, საიდანაც უნდა გამოვიდეთ ისე რომ არ დავაზარალოთ დარგის განვითარება და დარგის განვითარება ჩვენ დავინახეთ რომ საკმაოდ დინამიურია, ჩვენ დავინახეთ რომ საქართველოში ღვინის სექტორი დღეს ექსპორტის თვალსაზრისით არის პირველი აგროსასუსათო მიმართულებით, ეს არის 200 მილიონი დოლარიანი ექსპორტი დაახლოებით და ზოგადად ყურძნისეული პროდუქტები, მათ შორის ძირითადად სპირტიანი სასმელები, ალკოჰოლური სასმელები, ეს უფრო მეტია, საკმაოდ მნიშვნელოვან წილს წარმოადგენს ქართულ ექსპორტში მთლიანადაც. ამ გაჯანსაღების ფონზე ჩვენ დავინახეთ, რომ ფასის სუბსიდირება უბრალოდ ნეგატიური პროცესებისკენ შეიძლება წავიდეს, წაიყვანოს დარგი, ანუ არასამართლიანი ფასების ჩამოყალიბება შეუწყოს ხელი და საბაზრო მექანიზმების გარკვეულწილად დაზიანება. და ასევე რა დააშავოს მაშინ სხვა მიმართულება, მაშინ ყველაფერი დავასუბსიდიროთ. ძალიან კარგი შეხსენება იყო, ჩვენ როდესაც საუბრობთ სოფლის მეურნეობის განვითარებას, ძალიან ბევრი პრიორიტეტული მიმართულება, ვერ გვაქვს სისუსტეები, ჩვენ ძირითადად სისუსტეებს უნდა უპასუხოთ და ამ გამოწვევებს და როდესაც შეზღუდულია რესურსები და მართლაც შეზღუდულია რესურსები, პრიორიტეტები უნდა გამოყოთ. აქ შეიძლება ყველაზე ძლიერ განვითარებულ დარგს კიდე მეტი მიახმარო, რომ კიდე უფრო წინ წავიდეს, მაგრამ ჩვენ ჩავთვალეთ, რომ ის გამოთავისუფლებული სახსრები უნდა მიემართოს სხვა უფრო ჩამორჩენილი დარგების განვითარებისთვის. თუმცა, რა თქმა უნდა, ჩვენ საუბარი გვაქვს მთავრობაში, რომ სამინისტროს ჯამური ბიუჯეტი არ უნდა შემცირდეს, ანუ ჩვენ უნდა გავაგრძელოთ სოფლის მეურნეობის განვითარებაზე ფულის დახარჯვა, მაგრამ უნდა მიმართულებები შევცვალოთ. ამ შემთხვევაში შეგვიძლია ვთქვა თამამად, რომ ღვინის სექტორი საკმაოდ დინამიზმს განიცდის, ის არის განვითარებადი დარგი, მას უკვე თვით განვითარების საკმაოდ დიდი პოტენციალი გააჩნია. ჩვენ დაახლოებით წელიწადში ვხედავთ, რომ 1000 ჰექტარამდე ვენახი შენდება საქართველოში, პრეცედენტო რეალობაა, როცა ფაქტიურად ინდუსტრია თვითონ ახდენს ამას, ანუ საგრანტო ჩარევის გარეშე, თუმცა აგროკრედიტში ვენახის გაშენების კომპონენტი არის გასაგებია. ასევე აწარმოებს საქართველოს დაეხმარა მიკრო და მცირე მეწარმეობა, მე მაინც მჯერა ამ ამბის. კი, 1000 ჰექტარში ხომ შეიძლება მცირე წილი ქონდეს, მაგრამ ასეთი პატარა მეურნეობების განვითარება. ჩვენ საუბრობდით იმაზე, რომ კოოპერაციისთვის ხელი შეგვეწყდა, თქვენ იცით, რომ ბოლო 2 წელია პროექტი ქონდა მევენახეობის მხარდაჭერის კოოპერაციაში, სადაც საწარმო სიმძლავრის შექმნის საშუალებას ვაძლევდით პატარა ფერმერებს, ან ძირითადად მცირე ფერმერებზე იყო და მათ შეეძლოთ, რომ ღირებულებათა ჯაჭვში უფრო ზემოთ წასულიყვნენ, მეტი ღირებულების პროდუქცია, უკვე ღვინო ეწარმოებინა და არა მხოლოდ პირველადი ნედლეული, მაგრამ ჩვენ გქონდა სხვადასხვა ტიპის დახმარება, მათ შორის ძირითადი საშუალებების დაფინანსების კუთხითაც და ჩვენ დავინახეთ, რომ ფაქტიურად დარგის მოდერნიზება მოხდა საქართველოში. მარტივად მე რამდენიმეჯერ აღვნიშნე, მაგრამ მინდა რომ გავიმეორო, საქართველოში იყო 20-30 ოპერირებადი კომპანია 1-5-6 წლის წინ. დღეს ჩვენ გვყავს დაახლოებით 500-მდე კომპანია, რომელიც დეკლარაციას რეგულარულად აბარებს ღვინის ეროვნულ სააგენტოს. ანუ ის კომპანიები მოქმედებენ და შესაბამისად ამაზე ამაში მცირე მეურნეობები მათ შორის მცირე მარნები, ოღონდ ისინი, ვინც ლეგალურ სივრცეში მოქცეულები არიან, სულ მცირეებისთვის ჩვენ არ ვითხოვთ დეკლარაციის ვალდებულება არ არის, ესენი კომპანიები არიან
რომელიც კომერციალიზაციას ახდენენ თავიანთი პროდუქციის და 200-ზე მეტი ექსპორტიორი ყავს დაფიქსირებული საქართველოდან. ანუ 200 კომპანია ახდენს უკვე ექსპორტს. ექსპორტი ძალიან რთული რაღაცაა, ვიცით, ჩვენ მათ შორის ბრენდირებული პროდუქტის, ეს არ არის კომოდიტიზე საუბარი და შესაბამისად 200-ზე მეტი კომპანია ეს უკვე საკმაოდ სერიოზულ დარგზე გვაქვს საუბარი. ჩვენ ვხედავთ, რომ დინამიკა დარგში ინვესტირების კერძო სექტორიდან არის საკმაოდ დიდი და აქედან გამომდინარე ვფიქრობთ, რომ ჩვენი დამატებითი სტიმულირებელი მექანიზმები ამ კუთხით შეიძლება საჭირო არ არის. ეხლა სად რჩება სახელმწიფო დარგს არ მიატოვებს, რა თქმა უნდა, და სახელმწიფო რჩება ხარისხის კონტროლის კუთხით არბიტრი და მიკვლევადობა რეგულირება ეს ნაწილი იქნება წლევანდელ რთველზე ძალიან მნიშვნელოვანი ელემენტი ჩვენი მარკეტინგის ნაწილში შედის თუ არა? მარკეტინგის ნაწილში ჩვენ ალბათ კიდევ გავააქტიურებთ ჩვენს აქტივობას და ვფიქრობ, რომ აქ ჯერ კიდევ ძალიან ბევრია სამუშაო, იმისთვის ჩვენ გარკვეული ცნობადობა მივიღეთ, იცით, ბევრი პროექტი ჩატარდა, მათ შორის სახელმწიფოს ორგანიზებით, როდესაც სახელმწიფო ქართული ღვინო აღიარებული იქნა, როგორც უძველესად გინესის რეკორდში შევიდა, მათ შორის გაშუქდა ძალიან ბევრ პროფესიულ მედია საშუალებაში, როგორც სამეცნიერო პროექტი, ღვინის აკვანი და ასე შემდეგ. ანუ სამეცნიეროდ დავასაბუთეთ ის, რაც ჩვენ ყველა ქართველს გვჯეროდა ძალიან ღრმად. და ეს არის მნიშვნელოვანი სამუშაო. ამის კომუნიკაციასაც ვახდენთ, მაგრამ ვფიქრობ, რომ ეს კიდევ გასაგრძელებელია, თუმცა ჩვენ ვფიქრობთ, რომ მოდელი ალბათ შევცვალოთ, რომ კერძო სექტორის თანამონაწილეობა იყოს მეტი. ანუ ჩვენ არ ვსაუბრობთ, რომ სახელმწიფო შეამცირებს დაფინანსებას ქართული ღვინის პოპულარიზაციის ღონისძიებების, მაგრამ ჩვენ ვფიქრობთ, რომ კერძო სექტორის მეტი თანამონაწილეობა უფრო ხარისხიანს გახდეს ასეთ ღონისძიებებს, იმიტომ რომ პრიორიტეტები ყველაზე მეტად კერძო სექტორმა იცის, უბრალოდ ჩვენ ვფიქრობთ, რომ კიდევ უფრო აქტიური უნდა იყოს კერძო სექტორი და უნიკალურ შანსს ვაძლევთ, ვეუბნებით, რომ ჩვენ ფულს რო ვიხდით, არ გვინდა რომ თავს მოგახვიოთ ჩვენი თამაშის წესები, პირიქით, მოდით თქვენ თვითონ ჩამოყალიბდით, განსაზღვრეთ პრიორიტეტები და ჩვენ დაფინანსებას გავაგზავნოთ, პირიქით გავზრდით. ანუ ეს არის, ვფიქრობ, რომ ძალიან იშვიათ ქვეყანაში შეიძლება ასეთი შესაძლებლობები სახელმწიფო და კერძო სექტორს ჰქონდეს ერთად. ამიტომ ვფიქრობთ, რომ მარეგულირებელი ორგანიზმი, ღვინის ეროვნული სააგენტო შეიძლება იყოს ძალიან საინტერესო კერძო საჯარო თანამშრომლობის მაგალითი და ეს არის ერთადერთი დარგობრივი ორგანიზაცია. თქვენ იცით, რომ სხვა დარგში, სოფლის მეურნეობის ჩვენ არ ყავს მარეგულირებელი ორგანიზმი, საჯარო სუბიექტი, საჯარო ორგანიზაცია და ღვინის ეროვნული სააგენტო ვფიქრობ, რომ შეიძლება იყოს საჯარო, მაგრამ დიდი მონაწილეობით კერძო სექტორის, სადაც კერძო სექტორს ექნება თავისი ხმა გადაწყვეტილებაში, მენეჯმენტის ფორმირებაში, ღონისძიებების დაგეგმაში, მათ შორის პრიორიტეტების განსაზღვრაში, როცა ხარისხის კონტროლზე ვსაუბრობ, იმ ნაწილშიც, იმიტომ რომ ხარისხის კონტროლი ეს არის იცით მაინც მარკეტინგული კატეგორია, სურსათის უვნებლობის ნაწილში, სურსათის ეროვნული სააგენტო მათ შორის ღვინის სექტორს ფარავს და უვნებლობაზე პასუხისმგებელია და როცა ვსაუბრობთ უფრო მეტზე, ვსაუბრობთ დაცული ადგილწარმოშობის დასახელების ღვინოების კონტროლზე, ორგანოლეპტიკაზე და ასე შემდეგ. ეს არის ხარისხობრივი პარამეტრები, რომელიც კერძო სექტორმა შეიძლება შეაჯეროს. სხვათა შორის ასეც ხდება, მაგალითად კერძო სექტორმა მოითხოვა, რომ საქართველოსთან გასული ყველა საექსპორტო პარტია ორგანოლეპტიკურად შემოწმოს. თქვენ ვერ დამისახავთ ერთად სხვა პროდუქტს საქართველოსთან, რომ ეს სავალდებულო იყოს და მე მგონი არც ერთი ქვეყანა არ არის გარდა სპეციალური ხარისხის ნიშნების ნაწილში კონტროლისა, რომ ითხოვდეს ყველა ღვინის უპირობოდ შემოწმებას ორგანოლეპტიკაზე, გემოვნურ თვისებებზე და იმისთვის, რომ საქართველოსთან გასული ღვინო იყოს ძალიან მაღალი ხარისხის, მაღალი რეპუტაცია ქონდეს და მაღალ ფასად რეალიზება შევძლოთ, საქართველოსთან ეს ასე ხდება, ეს იყო კერძო სექტორის მოთხოვნა და სახელმწიფომ ეს ასახა კანონმდებლობაში და ვასრულებთ ამას. და პრინციპში ბოლო შეკითხვა მაქვს, ბატონ ლევან, ფინანსური რესურსებზე ხელმისაწვდომობა მაინც უჭერთ ფერმერებს, ну ჩვენ და განათლებაზე ახლა აღარ საუბრობთ, იმდენად დეფიციტურია. ჩვენ მაინც პოზიცია ესეთი გვაქვს, რომ ფინანსური რესურსების ხელმისაწვდომობა უნდა იყოს, განათლება უნდა იყოს, ინფრასტრუქტურა უნდა არსებობდეს, რეგიონები განვითარდეს, იმიტომ რომ აგროტურიზმი ძალიან მზარდი არის და მეტი ადამიანი დასაქმდეს, თქვათ, იგივე სოფელში და არა სოფლის მეურნეობაში, ანუ უფრო რეგიონული განვითარება მოხდეს, სადაც ეს მიწების გამოთავისუფლდება, გამსხვილდება, იმიტომ რომ ჩემზე კარგად თქვენ იცით, რომ ძალიან გვიჭირს, ასე ვთქვათ, წარმოება და იყოს, ასე ვთქვათ, ხარისხიანი და მასშტაბური წარმოება ქვეყანაში. და ამიტომ ვარ ძალიან დიდი პროცენტით იმპორტზე დამოკიდებული. რა პროექტები იქნება აი ამ მიმართულებით და რას გეგმავთ? გაგრძელდება თუ არა პროექტების მართვის სააგენტოს ის პროექტები, კოოპერატივების ხელშეწყობის პროექტები? აი ძალიან მოკლედ რომ უთხრათ, იმიტომ რომ ალბათ ეს არის ყველა საინტერესო ხე ჩვენი ფერმერებისთვის. კი, ძალიან აქტუალური საკითხია, ქალბატონინო, ესე იგი ჩვენ როცა ვსაუბრობთ სოფლის მეურნეობის განვითარებაზე, რაც არ უნდა პოლიტიკა ჩვენ შევიმუშავოთ, თუ ამას განხორციელების ინსტრუმენტები არ მოყვა, ჩვენ შედეგს ვერ მივიღებთ და ამ შემთხვევაში ჩვენ ვერ
იქნებით მხოლოდ დონორებზე დამოკიდებული და დონორების აქტივობაც ნელ-ნელა მოიკლებს ქვეყნის განვითარების პარალელურად. ამიტომ სახელმწიფოს აქვს ეს პასუხისმგებლობა და ჩვენ მიგვაჩნია, რომ გარკვეული სახელმწიფოს ინტერვენციების სწორი მიმართულებებით უნდა მოხდეს, ეს არის სწორი ეკონომიკური პოლიტიკა. ამიტომ პროექტების მართვის სააგენტო გარკვეულ რეორგანიზაციას ალბათ განიცდის, ის იქნება ზოგადად სოფლის ან სოფლის მეურნეობის განვითარების სააგენტო, უფრო ფართედ დაინახავს განვითარების საკითხებს, იმ საკითხებს, რომელიც თქვენც ახსენეთ, ეს არ უკავშირდება მხოლოდ პირველი წარმოების ხარდაჭერას, ჩვენ ისაც ვახორციელებთ ღირებულებათა ჯაჭვის სხვადასხვა ელემენტის თანადაფინანსების პროექტს და ეს უნდა გაგრძელდეს, კლასტერული განვითარება იქნება ჩვენი ამოცანა და სექტორული განვითარება, ამაზე ვსაუბრობთ უკვე ბოლო ხანები, იმიტომ რომ ჩვენ გარკვეული ჰორიზონტალური პროგრამები, მათ შორის შეღავათიანი აგროკრედიტის ფარგლებში ფორმით განვახორციელებთ, მაგრამ კონკრეტული მიზნობრივი საგრანტო თანადაფინანსებები ჩვენი აზრით არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ფინანსებზე ხელმისაწვდომობა აღნიშნეთ თქვენ, კაპიტალის რესურსი და უზრუნველყოფის რესურსი აქვს მწირი ჩვენს ფერმერულ მეურნეობებს და მით უმეტეს სტარტაპებს, ამიტომ ჩვენ ვთვლით, რომ ასეთი ტიპის დახმარება სახელმწიფომ უნდა გააგრძელოს და გავაგრძელებთ, თქო მიზანმიმართული იქნება ასეთი დახმარება, მათ შორის ცოდნა აღნიშნეთ და კონკურენტუნარიანობაზე როცა ვსაუბრობ, ცოდნის გარეშე ეს მიუღწეველია, რაც არ უნდა ფინანსები დავხარჯოთ, ჩვენ თუ ცოდნა არ გვაქვს, ვერანაირ შედეგს ვერ მივიღებთ, ამიტომ ექსტენსიის ქსელი, რომელიც გვაქვს, ჩვენ ვფიქრობთ, რომ უფრო ადეკვატური და უფრო მოქნილი უნდა იყოს. დღეს ის სახელმწიფოს ცენტრალური აპარატის ნაწილია და ვფიქრობთ, რომ ის იქნება ზუსტად აი ამ განვითარების ინსტრუმენტი და ცოდნა პლუს კაპიტალი, ეს არის ძალიან დიდი წინაპირობა იმის, რომ ჩვენ შედეგებს მივახციოთ, თუმცა ძალიან ბევრი არის მათ შორის ინფრასტრუქტურა და საზოგადო სიკეთეები, რომელიც სოფლის მეურნეობაში სახელმწიფომ უნდა შეიტანოს, ვაკეთებთ, ეს უკავშირდება სასოფლო-სამეურნეო ინფრასტრუქტურას, ირიგაციას, მიწის საკითხებს, კანონმდებლობას და ასე შემდეგ. თემები ამოუწურავია, ძალიან ბევრი გვაქვს სასაუბრო და ალბათ კიდევ მოგვეცემა საშუალება, რომ სხვა ფორმატში ან სხვა გადაცემებში თქვენთან ერთად ამ საკითხებზე ვიმსჯელოთ. ძალიან დიდი მადლობა ბატონ ლევან. როგორც აღნიშნა ბატონმა ლევანმა სამინისტრო ზოგადად სოფლის მეურნეობას ამოუწურავი თემები აქვს და ჩვენ ვპირდებით ჩვენ მაყურებელს, რომ უკვე განახლებულ სეზონზე ვეცდებით დეტალურად